ეს იქნება დიალოგი, რომლითაც გავიგებთ, რაზე ფიქრობენ ქალაქში. რაღაცას ხო არ ველოდებით სულ? ანუ უსასრულოდ ვზივარ და ველოდები იმას, რომ ჩემი სახლი რომ მექნება, მერე ვიგრძნობ სახლში თავს. ან როცა მექნება ეგეთი ცხოვრება, მერე ვიგრძნობ ასე თავს. ან არ ვიცი, ესეთი ფეხსაცმელი რომ მექნება, მერე წავალ სადღაც. ხო და რაღაცა აი ეხლანდელ მოცემულობაში, ანუ აწმყოს შეგრძნება გვაქვს დაკარგული თქვა, მე ყოველ შემთხვევაში ესე მგონია რა, რომ ანუ რაღაცა წინ ისე ვუყურებთ იმ ოცნებებს, რომ აი ეხლა ამას რომ გავაკეთებ, მერე ვიქნები კარგად. აი რაღაცა რაც მთელი გულით მინდოდა, ცოტა ხნის წინ გავაკეთე. და ავისრულე, მაგრამ ანუ ჩემი შფოთვა და ჩემი ეს ცუდი ტალღები არ წასულა არსად რა, პერიოდულად მაინც მახსენებს თავს. ხო და მე ვფიქრობ ხოლმე, რომ ანუ რეალურად რაც ეხლა მთელი გულით მინდა ის როგორც არ უნდა ავისრულო და რაც არ უნდა გავაკეთო. საბოლოო ჯამში მაინც იქამდე მივდივარ, რომ თუ ახლა დღევანდელობით არ მივხვდი, ანუ აქ და ახლა აი ეგ შეგრძნება თუ არ გამოვიმუშავე, მგონია რომ ვერასდროს ვერ მივალ მაგამდე თქო რა, მაგრამ ძალიან ძნელი ყოფილა მაგის გამომუშავება. ხო და აი მაგ აქ და ახლა შეგრძნებას ხო არ კარგავთ მაგ დროს თქო, მაგას ვამბობ მე. იცი რა, გააჩნია ჩემი აზრით, გააჩნია რომელ ემოციას გადადებ მომავლისთვის რა. ყველა ემოცია არ უნდა გადადო მომავლისთვის, რომ აი ვიტყოდი ეხლა სიხარული არ უნდა რომ აი სახლი რომ მექნება, მერე ვიქნები კარგად. მერე ვიგრძნობ რაღაცას, მერე ვიგრძნობ. აი მე მაგალითად ისეთი გადადებული ემოციები მეხმარება, იცი რაში? ეგ გადადებული ემოციები არის ჩემი მიზანი.